მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. სოფლიოში აღიარებულ ქართველ ძალიან წარმატებულ და ყველასათვის უკვე საყვარელ და სახელმოხვეჭილ საოპერო მომღერალთა შორის დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი, ერთ-ერთი გამორჩეული და ულამაზესი ხმის მქონე და ასევე ძალიან ლამაზი გარეგნობის მქონე ქალბატონი გახლავთ, რომლის მიერ განსახიერებულმა და შესრულებულმა კარმენმა ძალიან დიდი და საყოველთაო აღიარება მოიპოვა. წლების წინ და ასევე დღესაც. ხოლო რაც შეეხება დანარჩენს სჯობს, თავად მას მოусმინოთ. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ. მეცო-სოპრანო, უმშვენიერესი ქალბატონი, თია დემურიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო თია, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოგწერდით დღეს ჩემთან გადაცემაში თქვენი ძალიან გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად. მოგესალმებით, მარიამ, დიდი მადლობა თქვენ, რომ მომიწვიეთ თქვენს გადაცემაში. ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა. დიდი მადლობა. ნახე არათუ ერთი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემის და დიდი სიამოვნებით მოვედი დღეს თქვენთან. დავიწყოთ თქვენი ბავშვობიდან. მე მინდა რომ თქვენს მსმენელს თავად უთხრათ, ვინ გსურდათ ბავშვობაში რომ გამოსულიყავით. ესე იგი, მე ბავშვობიდან ლაპარაკის მაგივრად დავიწყე სიმღერა. დიახ. და ნუ მქონდა რაღაც ესეთი ხმა, ჯელსომინოს მეძახდნენ ბავშვობაში. მაგრამ შემდეგ დავდიოდი პიონერთა სასახლეში. ნუგზარ ბაგრატიონთან, ელდინო საღარაძესთან ლიტერატურულ თეატრში, სხვათა შორის მე დიმიტრი ტატიშვილი გურამიჯაში ერთი პერიოდია და მიდოდა ძალიან მსახიობობა. მაგრამ შემდეგ მამაჩემმა გადაწყვიტა, რომ უნდა გამხდარიყავი მომღერალი, საოპერო მომღერალი. გავყოლოდი ამ ჟანრს და მამაჩემის მეგობარი ბატონი კარლო ჩუხრუკიძე, კომპოზიტორი ჯემალ მაჭავარიანი და დიზი ხელაშვილი, ოლიმპი ხელაშვილი, რომელიც არის ადამიანი, რომელმაც შემაყვარა ეს საქმე, ჩემი პედაგოგი იყო, მაესტრო. და ნუ 16 წლის მოზარდი ვიყავი, მიმიყვანეს დიზისთან და დიზი განაცხადა, რომ ამ ბავშვმა ამ საქმეს მეტი სხვა არაფერი არ უნდა აკეთოს. ასე რომ გადაწყდა ჩემი ბედი და არ ვნანობ, იმიტომ რომ სცენაზე ერთდროულად მომღერალიც ვარ და მსახიობიც. რა თქმა უნდა, სამსახიობო მონაცემებით გამორჩეული მომღერალი ბრძანდებით. ქალბატონო თია, როგორც ხვდები, თქვენ მუსიკალურ ოჯახში დაიბადეთ. პროფესიონალი მუსიკოსი ან პოლი. მამაჩემს ჰქონდა ფანტასტიკური ხმა, ტენორი. და ყავდა თავისი ანსამბლი ბიჭების, როგორც ეცენ ეძახოდნენ და ნუ ძალიან მუსიკალური იყო. ქალბატონო თია, მე ვიცი რომ თქვენ საფორტეპიანო კუთხითაც მიიღეთ განათლება, მიჭერთო მუსიკალური აწრედი დაამთავროთ, შემდგომ უკვე თუ გეხმარებოდათ ეს თქვენს კარიერაში. ვიცი რომ თქვენ მომღერალს აქვს პრობლემები ამ თემასთან. რა თქმა უნდა, მეხმარებოდა, იმიტომ რომ მე კონცერტმეისტერთან მივდივარ უკვე მზად ფაქტიურად. პარტიტურაში, ნოტებში ყველაფერი წერია. რაც შენ თვითონაც შეგიძლია მოიკითხო. რა თქმა უნდა, და ეს არის ურთულესი და ალბათ ძალიან რთული იქნება იმ მომღერლებისათვის, ვისაც არ აქვს მუსიკალური განათლება, რომ თავისით ისწავლონ ხომ ეს ათვის პარტია და ისინი. რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთი მომღერლები, ვისაც ინტუიციაც აქვს ძალიან კარგი ამ შემთხვევაში. მოგესალმებით ბატონო პარდა, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ გამოგვინახეთ დრო. რა შეგძლიათ რომ გვითხრათ ყველასათვის საყვარელ და ჩემისაზრით მართლაც უნიჭიერეს მეცო-სოპრანოზე ქალბატონ თია დემურიშვილზე. თია დემურიშვილს უგებისთვის დიდი ხანია. მე დავსწრებიყავ მის კონცერტებს საზოგადოებრივ, მის სპექტაკლებს, დავსწრებიყავ მის დიდ წარმატებას ყველგან, სადაც კი არ გამოსულა ის საზოგადოებრივ. თე არის უაღრესად
კარგი და თბილი პიროვნება. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი. ერთი დიდი მადლობა იმისთვის, რომ ფონდი ამნანას პირველი 4-დან ამოუდგა გვერდში. აბსოლუტურად უანგაროდ ეხმარებოდა თავის გამოსვლებით ჩვენ კონცერტებზე. ჩვენთან ერთად იყო ის ისრაელსა და ესპანეთში, გამოდიოდა ჩვენს კონცერტებზე. და ნუ რა თქმა უნდა დიდი წარმატებით. მე მინდა გული დასულით უსურო მას დიდი ბედნიერება. ის ღირსია ყველაფერი კარგის. ალბეტონეთია მე როგორც ვიცი 90-იან წლებში თუ არ ვწდები 93 წელს 1999 წელს თქვენ გაემგზავრეთ ოზიმოს აკადემიაში სტაჟირებაზე და მაგემაღლებინათ თქვენი კვალიფიკაცია და წარმოდგენენ არაჩვეულებრივი პედაგოგები ისეთები როგორიც არიან სერჯიო სეგალინი და ასევე მარიო მელანი ყველასათვის ცნობილი და ძალზე წარმატებული პედაგოგი და ასევე ვიცი რომ თქვენ კონსერვატორია როდესაც დაამთავრეთ სრულყოფილად ანუ აქ არ დაამთავრეთ მაგრამ შემდგომ უკვე ბატონმა ნოდარანდღულაძემ აი თქვენი უდიდესი წარმატებების ფონ სერაც თქვენ კონდათ უკვე იტალიაში და სხვა ქვეყნებში მოგცათ დიპლომი და რა თქმა უნდა ეს ასეც უნდა ყოფილიყო მარტო ვოკალი და მჭა ჩასაბარებელია ისეც ამ აკადემიაში იყო კონკურსი ახაც არის კონკურსი ოზიმოს აკადემიაში და სტიპენდიით მარტო აგვეყანეს სამი ადამიანი სხვათა შორის მათ შორის ერთი ქართველი ნანა ქავთარაშვილი და თურქი სოპრანო და მე ორწლიანი იყო ეს აკადემია და ესე იგი ისინი კმაყოფილები იყვნენ აბსოლუტურად ჩემი ვოკალით. ანუ დიზი ხელაშვილს დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ დასაწყისი ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მომღერლისთვის. და შემდეგ უკვე ესე იგი საინტერესო იყო მარიო მელანთან და სეგალინთან მუშაობა. პირველ რიგში უნდა აღნიშნო ის, რომ აუცილებელია საოპერო მომღერლისთვის ენის ცოდნა. მე არ შემიძლია სიმღერა თუ არ მესმის თითოეული სიტყვა. თარგმანი ეს სხვა რამეა. და აი თითოეული სიტყვის შეგრძნება და იმის გადმოცემა სულ სხვა რამეა. შემდეგ აი ეს ყველაფერი პიანო, სიმღერა, ფილირება, ბრაზდებოდი ხოლმე სერჯოზე სეგალენზე, მაგრამ შემდეგ ვახსენე კიდევაც ინტერვიუში უკვე მონპელიეში რომ მქონდა სპექტაკლები, რომ მართლა დიდი წვრილი მიუძღვის მას აი ამ ჩემს ასე ვთქვათ დახვინებაში როგორც მომღერლის. იმიტომ რომ ხმა მარტო არ არის ჩემთვის სიმღერა. ნამდვილად არც ხმა, რა ხმა, რა თქმა უნდა, იქ უნდა გქონდეს ძალიან ბევრი სხვა კომპონენტი, რომელიც განაპირობებს შემდგომ უკვე არ სკვავად ჩამოყალიბებას. და ის უბრალოდ შემხვდა პალერმოში მღეროდი ვერტერს, შარლოტას და მაშინ შემხვდა შემთხვევით ფეხი ქონდა მოტეხილი იყო, ესე იგი მაყურებელთა შორის და ბამბინა იცოდა ხომ ესე ბავშვი შოუმარტა ხელი ყოჩა ხმეუნება ის პირაც მიუხედავად იმისა რომ აკადემიაში ძალიან ბერძულ ქონია უთანხმობები და მარიო მელანი ეს არის მართლაც ლეგენდარული პიროვნება არ ვიცი უკვე რამდენი წელი არის ალბათ 100-ის არის უკვე თქვენ თვითონ ბრძანეთ რომ მქონდათ უთანხმობები აი თქო რა იყო ისეთი რაც არ მოგწონდათ და ირასთან აი რაც არ მომწონდა დაუშვათ მე ვარ ვერდის მომღერალი მაგრამ როგორც ჩვენთან კონსერვატორიაში ასევე აკადემიაში გადიხარე ეტაპებს ძველი კლასიკა მოცარტი როსინი და ნუ ვისწავლე პარტია დორაბელა, რაც რა თქმა უნდა ჩემი არ არის, მაგრამ თავიდან სანამდე შევძლებდი ამ ყველა ფილირების, ყველაფრის გაკეთებას და შესწავლას. დიახ, მოცარტის. ბრაზდებოდა მღერი ხარ როგორც აზუჩენასო. დიახ. აი ესეთი პატარ-პატარა რაღაცები, დიდი ესეთი მნიშვნელოვანი არაფერი, მაგრამ ეხლა აი ამ გადმოსახედიდან მე ვთვლი რომ იგი იყო მართალი. დიახ, რა თქმა უნდა, მოცარტი ალბათ უნდა შეასრულო თავისებური ანუ სიმფონიკით. მოცარტი ჩემთვის არის აი ერთადერთი და განუმეორებელი ესეთი კომპოზიტორი არ არსებობს. დიახ, ნამდვილად საოცრება. მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის მე პატიჟებიან და მღერი ვარ რევერდის რეკვიემს, რაც არანაკლებ ფანტასტიურია. ჩემთვის მაინც მოცარტის რეკვიემი და საერთოდ მოცარტის დონ ჯოვანი, ყველაფერი არის რაღაც არა ამ ქვეყნიური, ღთიური, რაღაც სხვანაირი მუსიკაა. თია ჩემი ახლო ნათესავია. მისი დედა ასე იყო ჩემი გამზდელი ბიძაშვილი. და ცხოვრება ისე წარიმართა, რომ ჩვენ ერთ სახლში ცხოვრობდით. დედამისიც მუსიკალური ნიჭით იყო დაჯილდოებული, მაგრამ მაინც განსაკუთრებით გამოირჩეოდა мама. საოცრად მუსიკალური იყო და საოცრად კარგად მღეროდა. მე დედის მხრიდან ვარ ნათესავე, მაგრამ მაინც უნდა ვაღიარო, რომ თეაში უფრო მამის გენია მუსიკალობაში და ვოკალში. საოცარი გოგონა, საოცრად ნიჭიერია ყველაფერში. მე მახსოვს, როდესაც მან კონსერვატორიაში ჩააბარა და რა მიზანსრაფული იყო. დიდი როლი ითამაშა მისმა პედაგოგმა ბატონმა ნოდარ ანდღულაძემ. თია საოცრად შრომისმოყვარე და მიზანსრაფულია. სიყვარულის გარეშე არაფერი არ კეთდება და საოცრად უყვარს თავისი პროფესია. ერთი პერიოდი მიგახდით ოპერის
სრულთა საბჭოს წევრი და მაშინ მე მთხოვეს ოპერის ხელმძღვანელობამ რომ მოთია რომელიც იმ პერიოდში მოღვაწეობდა ესპანეთსა და იტალიაში მე შემეთავაზებია და რომ ჩამოსულიყო თბილისში და ეს მისია მე კარგად შევასრულე მე მგონი და თბილისელ და ქართველ მსმენელს დაუბრუნდა თია დემურიშვილი რამდენადაც შესანიშნავი მომღერალი და რამდენადაც ნიჭიერია როგორც მსახიობი და ვოკალისტი იმდენად იგი უსუსურია თავის პიროვნების და თავის შემოქმედების წარმოჩინებაში ყოველთვის ერიდება თავის თავზე საუბარს ყველაზე საყვარელი პარტია რომელია თქვენ ასრულებთ თითქმის ყველა პარტიას მეცოსათვის ურთულეს პარტიებს როგორც არის ამნერისი როგორც არის ვერდის ებოლი ტრუბადური და ასე შემდეგ კარმენზე აღარაფერს ვამბობი აი თქვენს ხმასთან რომელი პარტია უფრო ახლოს არის და ასევე როგორც მსახიობთან რომელი უფრო ახლოს არის რაც შეეხება ხმას ავიც როგორც აღნიშნავდნენ კრიტიკოსები მე უფრო ვერდის მომღერალი ვარ რა თქმა უნდა მაგრამ კარმენის სიმღერა და შესრულება მიყვარს ვინაიდან რადგანაც ბევრია იქ სათამაშო ანუ შემიძლია გამოვავლინო ჩემი სამსახიობო მონაცემები. მაგრამ ძალიან მიყვარს ტრუბადური. ტრუბადური არის ოპერა, რომელშიც აი არც ერთი ნაწილი, არც ერთი წამი და წუთი არ არის ულამაზო. სულ ლამაზია. ფანტასტიკური ოპერა, ძალიან მიყვარს. Oh,
აღნიშნა ერთი შემთხვევა, როდესაც ლაფენიჩეში, ვენეციაში, მიმიწვიეს სატკოში ნეჟატას როლზე, ანუ არის გუსლიარ ბიჭი, რომელიც ღერის და რო დამინახა რეჟისორმა, ესო შეუძლებელი არის, ეს ბიჭი ვერასოდეს ვერ გახდება. ესე იგი, ბოლოს ისე ვითამაშე, ნუ ძალიან ბევრს მუშაობდი ჩემ თავზე. რომ ლასკალადან ჩამოვიდნენ ესე იგი სტაჟირების შემდეგ ათას მეგობარი მყავდა ამიჩი დელ ლოჯონი დელ ლასკალა არის ესეთი ასოციაცია რომელიც ფარველობს ლასკალს ჩამოვიდნენ ყოველთვის დადიან ჩემოსასმენად როცა საშუალება აქვთ და ერთი ეკითხებოდა მეორეს რომ მითხარიო მაგრამ თეო სად არისო სცენაზე ანუ ვერ მიცნეს ისე თქვა მითანდანად კი ხმით რაღაც მერე თან უფრო კონტრალტოს პარტიაა ეს მაგრამ ნუ მე აღმოჩნდა რომ თურმე აი ეს ბიჭი რომელიც დახტოდა სცენაზე ვეყავი მე თეატრი შულს ძალიან დიდი ხანია ვიცნობ შემოქმედებითა ჩვენ დიდი ხანია კავშირები გვაქვს და მისგან ხოლოდ დადებითი ენერგეტიკა მოდის მისი განსაკუთრებული ბუნება მუსიკალური ტემბრი რომელიც აი ხავერდოვანი შეიძლება ითქვას მაღლები უპრობლემო და შესანიშნავი დიაპაზონი მოკლედ აი ყველა ის თვისება გააჩნია თეას რომელიც უნდა კონდეს ნამდვილ ნაი ნამდვილ მომღერ შემდგომ რაც ოზიმოს აკადემიაში გაიარეთ სტაჟირება, ისევ გაიარეთ სტაჟირება მილანის კონსერვატორიაში, სადაც გასწავლიდათ არაჩვეულებრივი პედაგოგი ქალბატონ ჯოანა კანიტი, რომელიც ერთდროს ჩემი პედაგოგი გახლდათ იქ, ასევე არაჩვეულებრივი ქალბატონი უკვე აი სწორედ სკალას აკადემიაში, როგორც თქვით, მაგდაოვილი ოლივიერო. ოლივიერო და ალფრედო კრაუს არ დავივიწყებ არასოდეს. ეხეს უდიდესი დიახ. უდიდესი მომღერალი, რომელსაც შეეძლო ესე. დიახ. აი ესეთ მდგომარეობაში ნაპრეზა სე დო აი ეგო ისეთი რომ ახალგაზრდა ბიჭები ყავდა სუტენორები, იმიტომ რომ ალფრედო მაიყვანა ტენორები და მაგდამ სხვადასხვა ხმები ბარიტონი, მეც სოპრანო. ისეთი ტექნიკა ქონდა. იმიტომაც სიმღერა აი ესე კარგად და ესე დიდხანს.
كالبوت أنتي أسكت كون تفليترم بعد ما ألفريد كراوس ما قال زد دي قبل نما وقتي نت كون شو مكمل بس. شو مي بيداغوجي أو مقدا أوليفيرو إم سيتواتي أشي ماشين أكاديمي أرير كويس خو ستاجير با يسب كونكورسي قدر روا مستاول أسد خو ستاجير ميقولس تا ارتدرتي وتخيلي بقبي ما إم بريوتشي. دا سخوتا شوريس فيتوريو فيتالي يانو علي بيغاشوليس ميوغلتس بريودس ممغرالين اس اكاديمي اس كورسا بيدا انتاورا مانات دا نو ماغدا اوليفيرو راتكما ودا اس وديدسي ميويتقودي وديدسي ارتستيا ارام خلوت ممغرالي ميزغان زان بيري رامي ويستاولي دا الفريدو كراوسيس راتكما ودا ايكوي قاويت سوقالاني دا بستربودي ميزغا كوتي لبساس دا ساوتساري تكنيكا اكس მართლაც საოცარი, იმიტომ რომ შემდეგ იყვნენ ბერგონცი, კორელი, ყველაზე მეტად მისი ტექნიკა მოუხდა ტენორებს. მინდა ვთქვა, მიუხედავად იმისა, ეს დრამატული ხმა იყო თუ ლირიული? აი რა იყო კალბოტენტი, ეს განსაკუთრებული, რაც ხვისგან თქვენ ვერ მოისმინეთ? თქვენი მომღერალი იყო, იმიტომ მარტო ხუთი ტიტული აქვს ნამღერი მთელი ცხოვრების განმავლობაში. ანუ ხუთი ოპერა, რაც მის ხმას შეეფერებოდა. და რა ის რომ დაუშვათ, არ მინდა არავიზე აუგივთ თქვა რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი მომღერალი მღერის არა თავის რეპერტუარს. ბევრი ლირიული ტენორი, აი როგორც დავიწყეთ ერთად სახელებს არ ჩამოვთვლი, ხა ძალიან ცნობილი მომღერლები არიან. მესმის რომ მღერის რადამეს. მესმის რომ მღერის ეს რეპერტუარს, რაც მისი ხმისთვის შეუფერებელია და ნუ ისინი რა თქმა უნდა დროთა განმავლობაში ინგრევიან, ასე ვთქვა. სამწუხაროდ აი ეს კაცი ზუსტად მან ცვიფრებდა იმით, რომ ძალიან ესეთი ჭკვიანი მომღერალი იყო. მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ ნამღერი არაერთ ძალიან ცნობილ და ყველასათვის საყვარელ და წარმატებულ საოპერო მომღერალთან მსოფლიოს მასშტაბით, ქართველებთან თუ არაქართველთან. მაინც აი თქვენ თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ თუ ვინ იყვნენ ეს ხალხი და ყველაზე მეტად თქვა თუ ის ერთად გსიამოვნებდათ სცენაზე დგომა? Ну, раутка, ჩემთვის ყველა პარტნიორი, მით უმეტეს ნიჭიერი პარტნიორი საყვარელი იყო. Ну, აბდრაზაკოვები ძმები ორივე, რა თქმა უნდა, რო არ აღნიშნო პაატა ბურჭულაძე, ეს არის ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი, უნიჭიერი სიმომღერალი და მონაპოვარი არა მხოლოდ საქართველოსთვის, არა მთელი მსოფლიოსთვის. შეხოთაშორის პაატა მომიწვია პირველად ქართულმა მაყურებელმა, ასე თქვა, კონსერვატორიის მერე, სმენელმა გამიჩნა ვერდის რეკვიემში. სადაც ყერდით მე პაატა ბურჭულაძე მაყვალა ქართლაში და ლაშა ნიკაბაძე. თეაზე შემეძლია მხოლოდ კარგი ხმა, შესანიშნავი ხმა, შესანიშნავი ექსპრესია, ნიჭი, შესანიშნავი პარტნიორი სცენაზე და ეს გადამდები ექსპრესია სცენაზე. სიტამამე, სილამაზე, ჩვენ ბედიზელა ვიმღერებთ ერთად და იმედია რომ კიდე ბევრ ამას ვიმღერებთ ერთად. დიდი სიამოვნებით ვიმღერებდი მასთან კარმენს ესკამელიოს, იმიტომ რომ მოწოდებით კარმენია. ბედნიერი ვარ იმით, რომ ვინაიდან რადგან ახსენეთ თქვენ, რომ ბავშვობიდანვე მინდოდა ყოფილიყავი მსახიობი, ესე დიდ რეჟისორებთან მომიწია მუშაობა, როგორც არის ზეფირელი, როგორც არის გრაჰამ ვიკი, როგორც არის ბობ ვილსონი. კალბოტენტია, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ უკვე მსოფლიოში მღეროდით არაერთ ქალაქსა თუ ქვეყანაში, მაინც აი პირველი გამოსვლა ქართველი მსმენელის წინაშე როგორი იყო თქვენთვის? განსხვავებული ღელვა ჰქონდათ თუ არა? ჩემთვის ყველა გამოსვლა აბსოლუტურად მნიშვნელოვანია. ანუ დიდი პასუხის მგებლობა მაქვს მსმენელის წინაშე. ამიტომ რომ მსმენელი მოსულია იმისთვის, რომ მიიღო სიამონება, იმისთვის, რომ ამ ცხოვრებისეული ჭირვარამისგან და პრობლემებისგან რაღაც ერთი საათი იქნება, ორი საათი თუ სამი საათი,
გადაერთოს აი ულამაზეს გრძნობაზე და ულამაზეს სამყაროზე, რაც არის ხელოვნება. ამიტომ ჩემთვის ყველა გამოსვლა მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, ჩემი ხალხის წინაშე გამოსვლა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. იავნანას ფონდისთვის მიმღერია საკმაოდ ბევრჯერ აქ, მადრიდში, ისრაელში. და ბოლოს აი იყო პატრიარქის დაბადების დღეზე 2012 წელს 4 იანვარს ბედის ძალა. მე მღეროდი პაატა ბურჭულაძე და ჩამყვანელი ყავდა იტალიელი ბარიტონი. ერთად როგორც ვიცი თქვენ მის მოუწმინდასობა მიკორჯორ დაგლოცათ. ეს შემდეგ ვიყავით საპატრიარქოში დაბადების დღეზე და ძალიან ესე თბილად მახსოვს ეს დღე. კაპიტანი მუდმივ მოგზაურობაში ბრძანდებით და ასევე ვიცი რომ ყავთ ორი შვილი, უფროსი ვაჟი და პატარა ქალიშვილი, რომელიც ვიცი რომ არაჩვეულებრივად ხატავს. როგორ ახერხებთ რომ იყოთ მათთვის ძალიან კარგი დედა და ამავდროულად იყოთ აი ასეთი წარმატებული საოპერო მომღერალი? ეს ხომ ურთულესი პროფესიაა. ეს ურთულესი პროფესიაა და ძალიან ბევრ ადამიანს მიუძის წვლილი ამ ჩემს წარმატებაში, ასე ვთქვათ, თავიდან შემშობლებს, შემდეგ ფაქტიურად მეორე დედა იყო ჩემი დიანა სანიკიძე დედამთილი ანდრიასთვის, დიდი მადლობელი ვარ მისი და მე სცენის გარეშე სიცოცხლე არ შემიძლია. ძალიან ბედნიერი ვარ. მადლობა უფალს, რომ ყავს ესეთი არაჩვეულებრივი ორი შვილი, ორივე ხელოვანი, მითხა თქვა, ცოტა მომაღლენა თქვა მე პატარა ანასტასიაზე ხელოვანი, მაგრამ თქვენ რომ ნახოთ მისი ნახატები და მისი ნაძერწები, ალბათ იგივეს მეტყოდით. რა თქმა უნდა, ეს არის მუდმივი მონატრება. ეხლა მაგალითად ანდრია სულ რეპეტიციებზეა, სულ სპექტაკლები აქვს. ბედნიერი ვარ იმით, რომ ყველაფერი მომცა უფალმა. ჩემი საქმეც და რა თქმა უნდა, როგორც ვიცი, ქალბატონო ქია უსაყვარლესი შვილები. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი ბედნიერება გახლავთ ყველა ქალისათვის, რომ თქვენ წარმატებული ბრძანდებით ისევე როგორც კარიერაში, ასევე ოჯახის მხრივაც და ყავთ არაჩვეულებრივი შვილები. აუცილებლად მინდა რომ ეს თქვა, თქვენ თქვენი უფროსი ვაჟი ერთ-ერთი გასტროლის დროს თუ არ ცდები, გეხმარებოდა თქვენი უმცროსი ქალიშვილის გასტროლის არა, ანუ ჩემთან იყო ორი წელი მადრიდში, ცხოვრობდა, სწავლობდა იქ კოლეჯში. და ნუ რა თქმა უნდა მე რომ მივდიოდე ძიძა იყო რა თქმა უნდა მეუღლე, მაგრამ ანდრიას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ანასტასიას გაზდაში. ანდრია ახმეტელის თეატრში აიყვანეთ სახეობა და გილოცავთ აი ამ უდიდეს წარმატებას. ყველასთვის ცნობილი მომღერალია, ვინც ავსფეროში არის, ვინც კარგად იცნობს ჩვენს ოპერას, კლასიკას. ძალიან წარმატებული მომღერალი არის, რომელსაც ნუ უდიდესი წარმატებები ხვდა წილად უცხოეთში. ასევე შემდეგ უკვე აქ მოიწვიე პაატა ბურჭულაძემ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მის მოწვევებს, ჩამოყავდა აქ იავნანას ფონდი, როცა აკეთებდა ესე ვთქვათ საქველმოქმედო კონცერტებს და ხშირად იყო ხოლმე აქაც საქართველოში. თუმცა უფრო მეტად ცნობადი, რა თქმა უნდა, უცხოეთში იყო, სადაც დიდი დრო გაატარა მან და ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწია. რა შემიძლია თქვა? ის შემიძლია თქვა კიდე რომ რა თქმა უნდა, ყველასგან გამოირჩევა, როდესაც ის სცენაზე დგას, როდესაც ბღერის, არამხოლოდ იმის გამო, რომ დაუშვათ ხმით გამოირჩევა, რასაც ბევრი ამბობს, არამედ მისი არტისტიზმით, რომელიც მას გააჩნია, ესე ვთქვა, ღმერთმა დააფირთხა ეს ნიჭი ძალიან დიდი რაოდენობით და რაც ჩემთვის არის ძალიან მისაბაძი, ესე ვთქვა, მისაღები და ძალიან ბევრ ამას სწავლობ დედა ჩემისგან. და რა თქმა უნდა, ძალიან მეამაყება, რომ ესეთ დედა მყავს. Thank you.
خلبتنتي أردست سنة زكاتي خير تراك مطرب تراك تلو تعلس فين كخمر بات أول سنة زكاسلا كم سرز ديدي بدنيرة ما يمدرا سرولي أدا أبسلطورات بدنيرة كم تاوس ورزنوب سنة ز رامدن جر قاسولار سيتخياني رامدن جر قاسولار عواد مقوبي رامدن جر قاسولار داوشات أوبراتيس شمدك أوريدغيس شمدك سنة ز ندنات مين قارس سنة რომ საკმარისია იმითხრან გამოდის სცენაზე უკვე ყველაფერი მავიწყდება. რა თქმა უნდა ვლოცულობ გასვლის წინ მამაუჩვენოს ყოველთვის. საბედნიეროდ არ მქონია ესეთი შემთხვევა რომ რაღაც ჩავარდნილიყო ან სპექტაკლი ან კონცერტი. ღმერთი ჩემთან არის. აი მას ვგრძნობ მე სცენაზე. თქვენ კარმენის როლის ერთ-ერთ საუკეთესო შემსრულებლად ითვლებით. ქართველ მეცო-სოპრანოთა შორის და ასევე მსოფლიოში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მაგრამ აი თქვენ თუ გაქვთ ამ როლის მიმართ აი ესეთი განსაკუთრებული სიყვარული, განსაკუთრებული გრძნობა. როგორ გითხრათ, რა თქმა უნდა, მაქვს. იმიტომ რომ ხასიათთან რამდენად ახლოს არის. რო თქვა რომ ძალიან ახლოს, ალბათ ადრე უფრო იყო ძალიან ახლოს, ახლა ნაკლებად. მაგრამ მინდა აღნიშნო ის, რომ არის თავისუფალი ადამიანი. არ არის მატყუარა. ამიტომ ამ ხრიდან მე რა თქმა უნდა ვაფასებ ამ პერსონაჟს და ნუ მომწონს. რო თქვა რომ ახლა ყველაზე ძალიან მიყვარს კარმენის, არა მაგრამ აი თავისუფლად ვნებ თავს, ანუ რისი თქმა მინდა. იმდენად სათამაშოა და იმდენად რა თქმა უნდა ბოლო აქტი არის ძალიან დრამატული და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი, მაგრამ მთელი ეს 4 აქტი როგორც ვლაპარაკობ ისო მღერი მე კარმენს. ანუ ჩემია. ვიცი რომ არაერთ ძალიან ცნობილ და წარმატებულ დირიჟორთან გაქვთ ნამღერი. აი მაინც თუ არის ისეთი დირიჟორი, რისთანაც ძალიან თავისუფლად გრძნობთ თავს, არ გეშინიათ ამა თუ იმ ნოტის აღების, ყოველას თავისი ხიბლი აქვს, ყოველას თავისი ნიჭი აქვს, ყოველას თავისი ნაკლი აქვს, როგორც უნაკლო არ არსებობს ადამიანი ბუნებაში, იმით უმეტეს ხელოვანი. რა ვიცი, აი რა გითხრა, ჩემს ძალიან საინტერესო იყო პიტერ შნაიდერთან პესნიე პლასკის მერძი, მუსორსკის ციკლის სიმღერა საფრანგეთის რადიო ფესტივალზე. მინდა აღნიშნო ახალგაზრდებიდან რიკარდო ფრიცა, რომელთანაც ერთად აი ბოლოს სცენა პერუში ჰქონდა ჩაწერა. მე გეგამ გრიგორიანი მღეროდა ბედისწალის ალვარო ანასტასოვი ორლინი პარტიას და აი ერთად შენთან ერთად სუნთქავს რაღაცნაირად შენცას და ამერისის ბოლო სცენა კორეაში შევასრულეთ ერთად. ესე იგი დირიჟორობდა და ტიროდა ჩემთან ერთად. თბილისში წყავს ძალიან კარგი დირიჟორები, მინდა აღნიშნო ეს ბოლო კონცერტი ზაზა აზმაიფარაშვილი, ფანტასტიკური დირიჟორია. გქონიათ მაინც რა არის იმისათვის ყველაზე მთავარი რომ მომღერალმა მიაღწიოს ტალენტის წარმატებას. რა თქმა უნდა ნიჭი, იღბალიც რა თქმა უნდა და შრომის მოყვარეობის სურვილი. აი მე მაგალითად კონსერვატორიაში ანდრია 4 თვის იყო და ანდრიასთან ერთად ხომ მისულარ გამღერებაზე. იმიტომ რომ იმდენად მინდოდა სიმღერა. მარტო სურვილი არ გმარას, იღბალიც არის, ხელი შეწყობაც არის. რა ვიცი, ყველაფერია ძალიან ბევრი კომპონენტია ერთად. мама ჩემის მეგობარი იყო დიზი ხელაშვილი და ქართულ ბალადებს ღეროდი რაღაც გიტარაზე რუსულ რომანსებს და დიზი მითხრა რომ აიო აი ამ გულითო და ესეთი მუსიკალობით მინდაო რომ შენ ოპერა იმღერო როცა აი ამას შეძლებო მაშინ ჩათვალეო რომ უკვე მღერე ხარო აი ხო ხანს ვიყავი კრისბოტის კონცერტზე ცრემლი რო წამომივიდა არ შემჩერებია ეს არის სული ადამიანის სული და უბრალოდ ხმა და ეს ყველაფერი რაც ღმერთმა გიბოძა რომელიც შეუძლია აიღოს უკან, შენ თუ ამას არ მოუფრთხილდები, რა თქმა უნდა.
ეს არის საშუალება იმისი რომ შენ შენი სული გადმოცე სცენაზე და თუ აკეთებთ თქვა რაიმე განსაკუთრებულ ან თქვით ვარჯიშებს ან თუ გაქვთ საიდუმლო რაც შეეხება სუნთქვის ვარჯიშებს უკვე იმდენი გავაკეთე უზიმოს აკადემიაში მელანის წყალობით რომ ეხა უკვე მაგაზე უკვე აღარ ვფიქრობ ეს თავისთავად მოდის უკვე ავტომატურად ჩართულია სუნთქვაც უბრალოდ ერთი რამ მინდა ვთქვა ეს დიზიხელაშვილის დამსახურებაც არის ნოდარ ანდღულაძის რა ვიცი ყველა მის ვისაც ჩემთან უმუშავია რომ აი ქვევიდან სუნთქვა რაც შეიძლება ქვევიდან და მაღლებს გრძნობ ქვევით ჩემთვის ეს არის სწორი სუნთქვა, შეიძლება ეხა სხვისთვის ნაკლებად. ალბათ ხშირად გაქვთ ესეთი შემთხვევა, რომ ხართ გაციებული და თქვა თუნდა იმღერო ძალიან საპასუხისმგებლო სპექტაკლი, აი ამ დროს რასაკეთებთ? არსებობს წამალი შეიძლება მიიღო იმ სიტუაციაში, მაგრამ თუ ეს დაწყებითი პროცესია, ნუ ინგალაციები უფრო მშველის მე ძირითადად. მაგრამ თუ ძალიან ძალიან ცუდად ვარ, მირჩევნია უარი თქვა იმ კონცერტზე და სპექტაკლზე. ვიდრე როგორც იძახიან სახელის გატეხვას თავის გატეხვა ჯობიაო ვიდრე გავიდე სცენაზე იმიტომ რომ ვერც მე ვერ ვისი ამონებ და ვერც მაყურ თავარია რომ ხმა იყოს ასე ვთქვათ ფორმაში და უკვე დანარჩენია სიცხე რაღაცას ყველაფერი უკვე სცენაზე მავიწყება რა თქმა უნდა ქალბატონათია რას უსურვებდით დღევანდელ ახალგაზრდობას ისეც ხელოვნებაში სურს რომ დაიმკვიდროს ადგილი პირველ რიგში ვსურვებდი ჯანმრთელობას, იმიტომ ჯანმრთელობის გარეშე არაფერი არ არსებობს ამ ქვეყანაზე, იმიტომ ვერაფერს ვერ მიაღწევ, რაც არ უნდა გინდოდეს. სურვილს და ღვთისმედი უნდა გქონდეთ ყოველთვის. თავგანწირვაა საჭირო, რა თქმა უნდა, დიდი შრომა და სიყვარული. სიყვარულის გარეშე არაფერი არ გამოდის. თავარი არის სიყვარული. ტიტოს კიპას ჰქონდა რაღაც მიზერული ხმა, მაგრამ იმხელა მომღერალი გახდა, იმიტომ რომ მას უყვარდა ეს თავის საქმე. უყარდა და შრომა, პირველ რიგში შრომა, ეს ჩემ თავსაც უნდა უთრა, უმეორებ და უმეორებ ყოველ დღე. ამიტომ რა შრომის გარეშე საერთოდ არ გამოდის, მაგრამ ჩემთვის ხელოვანისთვის მთავარია სიყვარული. თქვენ სამომავლო გეგმებზე რა შეგძლიათ რომ გითხრათ? ჩემ სამომავლო გეგმებზე შემიძლია ვთქვა ის, რომ სინიორა მუტის პროდუქცია ეს ტრუბადურები იქნება, როგორც ყოველთვის აიდები და ეს ვერდის რეპერტუარი. ქალბატონათია ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მოგზანდით ჩემთან გადაცემაში ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი ნამდვილად და გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს თქვენ კარიერულ წინსვლაში და პირად ცხოვრებაში დიდი მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ თქვენს გადაცემაში და თქვენს გისურვებთ იგივე წარმატებებს პირად ცხოვრებაში და თქვენ საქმეში მომღერალი ბრძანდებით და ყველაფერი წინ არის გადაცემის თანადგომისთვის მინდა დიდი მადლობა გადავხადო ღვინის ეროვნულ სააგენტოს დიზაინ ავენიუსა და სალონ ფრისტაილს. გემშვიდობებით ჩამოთვირფასება და დიდი იმედი მაქვს, რომ ნამდვილად ისიამოვნეთ ქალბატონი თია დემურიშვილის მოსმენით. მომავალ შეხვედრამდე.